კაცია, მე დამაგან და მამულიამ, თავის როზე როცა დავგეგმეთ სახელმწიფო საბჭო, გაიმარჯვა იმან და მე წესიერი არჩევნების მოყმარა, ბოლომდე ვერ გავყევით ამ საქმეს. კახი, ბეტონ ავთავდე, არ ვიცი, აი მე მაინც ვერ წარმომედგენია, მა რუსებთან ერთად წინ დასარხად. უწევს რუსეთი აპირებს შეტევას იქეთ, ხე? ყოველ იმას დაიბრუნებს რუმინეთს, ბულგარეთს, უნგრეთს. მადგი დაწოწოყვეთ? გავეცი შეეწყო ბატონი ავთანდილი. კარგი ბატონებო, ბატონებო, მოდი რეკლამის შემო, ჩვენ ცოტა მოვიფიქროთ. რა პროექტი შევუკთავაზა ბატონო ავთანდილი. არა, მე განსაცდელი ვარ თურმე. საერთოდ რა შეხება კონდა როდის სახელმწიფო საქმე დაუგეგმოთ თუ ხელისუფლება ფრიში არ წეკავს. აღურება ისა რეკლამაა ჩვენს ეთერში. ძალიან ისეთი უცნაური და საინტერესო მოსაუბრე შემოგვივიდა ეთერში და ამიცეთ მე გავაკეთო თუ არა კომენტარი მე ერთს ვიტყვი ბატონო რამას. აი რა სამხედრო საბჭო თუ რაღაც კანტორა რო შეიქმნა, მაშინ მე ძალიან კარგად მახსოვს ქართოს ღარიბაშვილი, მისი იდეა იყო რომ რაღაცა ორგანო უნდა შეიქმნას, თორე ჰაერში ქვეყანა გამოკიდებულიო, ეკონომიკისა და სამართლის ინსტიტუტში მუშაობდა ბატონი ქართოსი, მე იქედან მახსოვს, მე ციკ მუშაობდი, სწავლობდი თორემ და ქართოსი დაწერილი ესა და მე არ მახსოვს ბატონო ავთანდილი რომ ეს მამულიას და ვინეს ხვისი ეს ყოფილიყოს ეს დაბეჭდილი მე მახსოვს მეცნიერებათა აკადემიაში იყო ქართოსი ამ დოკუმენტით დადიოდა და დაარწმუნა ყველა რომ რაღაც ეგეთი თვა შეიქმენით მართა პოჩიზებს დაგარქმევენო და მიტუმეტეს მე ძიტუნდე ლოდოში ხოლმე საერთოდ მე აღმოჩნდი საერთოდ არის სქემა თავად ბატონი ავთანდილის შემოტანი დაუძღეთ რუსელს გვერდი დავიძრათ ევროპის კენა მე მართა შემეშიდა ახლა უცხოდაც გეუბნებით ჩემი თხოვნა რომ დღეს ჩვენი სტუმარი ყოფილიყავით აი გეიცი საერთოდ ეს გავლენის სფერო და ინტერესებს მე შემთხვევით არ გაგახსენებთ ფრონტი ბერიკაცების თაფლი მოსკოვის ერთ-ერთ არსე იყო რომ აღიაროსო დასავლეთ მა პოსტსაბჭოთა სივრცეში ჩვენი ინტერესებიო როგორ ჩვენს აღიარებენ გეიცი რა განსხვავდება ამას ისრობდა მე მართა მეშინია ბატონო რამას თუ კი ამერიკა ამ სივრციდან წავა მათ ეს კავკასია არ არის საქართველოს, შუა აზიაც არ არის. ახლა აღმოსავლეთიდან წავა, ერაყიდანაც წავა, მაშინ ავღანეთიდან. არის შეიძლება გეოპოლიტიკური სივრცე. ერაყიდან რომიდიან ეს გუშინ კიდევ ერთხელ დაფიქსირდა და ობამის გამოსვლაში კი. ასე რომ ერაყიდან გასვლა და აქ კიდე ესე ჯერ შესვლა იყო ბოდიში და იდიოტობა რაც ბუშის ყველაზე იდიოტური საქციელი იყო. როგორ შეიძლება არავითარი იარაღი არ ქონდა სადამ ჰუსეინს კი ბატონო დიქტატორი იყო, მაგრამ ამდენი დიქტატორი ამ სოფლიოში მაგდავანს კი მაგდავანს მაგასაც ეძებდნენ, იმიტომ რომ ქვეყანა სტაბილური იყო, იყო ნორმალურად ის ქვეყანა. ეხლა არის ქვეყანა არეული. გავა ამერიკელები ერთმანეთს დაერევიან, იქნება სამოქალაქო ომი, რომელშიც ჩაერევიან მერე გარეზალები, იქით ირანი, იქით თურქეთი, იქით არაბები ეს ჩვენ საკუთარ ხდება, ესე იგი, ისეთ ქაოს ვირებთ. ეხლა მომეს 200 კილომეტრია სულაკედა. მე მესმის ეხლა ობამასი და ამერიკის ახალი ადმინისტრაციას არ უნდა იყოფნა და მართალი არიან. ბოლოს მართლაც ეს ფესაცმელი რო ესრულეს ბუშს. ის იყოს. ეს იყო ისეთი ფსიქოლოგიური ეფექტი მოახდინა ამერიკაში. მიხვდნენ ამერიკელები რომ არიან ყელამდე ჩაფლული და როგორმე უნდა ამოძვრენ ნიკიდან. კი ბატონო, ისინი გავლენ მაგრამ ეხლა მსოფლიოს უტოვებდნენ თავის მიერ ესე იგი დალაგებულ სახელმწიფო რომელიც იყო არის უკვე კატასტროფის წინაშე მის უკვე რას რუსებს მოუვიდათ ავღანეთში კი რას ისეთი მოუვათ კი და არა რაც ამერიკელებს ეხლა უკვე მოუვიდათ ვიეტნამში როგორ გარბოდნენ ამერიკის საერთაშორისო არ ვიცი აქ ეხლა ახალგაზრდაობას არ ექმნან ახლა ამერიკის საერთაშორისო ბოლო ერთფრენი და ჩამოეკიდნენ ხალხი ჩამოკიდებულიყო საშინელება ეს როგორია 72 წელი და 75 75 ბაბაძე საიგონს რო ტოვებდნენ ყველა აფრიკადაცებდა კი და ეს და ეხლა არ უნდა ობამას რომ იგივე მოხდეს და კიდევ ერთხელ ბაღდადში ამერიკის საელჩოს თავზე აძრუნენ ხალხი და არ უნდა და უნდა რომ რაღაცები სწრაფად გავიდნენ, მაგრამ გვიტოვებს დენთის კასტრა ჩვენ საზღვართან. გვიტოვებს, რომ ეს აჰა აფეთქდება ეს დენთის კასტრა. ჩვენ საზღვრებს შევასრულ რუსებსაც გვიტოვებს. ჩვენ საზღვრებში კი, არა და მაგისი პროექტი იყო იგივე ჩვენ ჯუფას სააკაშვილი და მაგისი არა, ნუ ახლა უბრალოდ რა შუაშია და დემოკრატიული პარტია, მაგრამ ნუ ბოლო-ბოლო
ვინც ამერიკელებმა გააკეთეს და ეს ვიყავით ასე თუ ისე ქონდა ოსებთან ურთიერთობა ასე თუ ისე თქვენ მართლა და ტერორი ურთიერთობა იყო დიდი ლიახვის ხეობაში კი 9000 კაცი იყო კი 9000 კაცი 9000 კაცი იყო და მეტი კი არა და თემი ხეობა იყო ქართული სოფელი სუფთა ქართული იყო ეს ისტორიული სამაჩაბო ხოდა ეს ისა მაგრამ არ დაგავიწყდეთ რომ ოსებთან სააკაშვილის მოსლომნე ქონდა სულეთ ნორმალური ურთიერთობა, ვიდრე ერგნეთის ბაზრობა იყო. ვიდრე ერგნეთ იყო, მუშაობდა, მიდიოდა, რომ ეს იმას აკეთებდა, მე ერთხელ დავწერე კიდე იმ წლებში, რომ იქნებ რამე ანალოგიური გავუკეთებინა თქვა ზუგდიდში. კი, ზუგდიდში ან და ზუგდიდთან ასეთი ბაზრობა გავაკეთოთ, რომ და აი როგორც ჩვენ მაშინ ესე იგი, ყველა ოსებს ესე იგი ესეთი პარიმაული იყო ხალხი და დასაქმებული იყო ყველა და თანაც ლარი ბატონობდა, ლარი ქართული ლარი ბატონობდა მთელ ცხინვალში და ოსებს ყველა ჟიბეში ლარები ედოთ. აი ესე იყო, ესე იგი, ლარის საშუალებით და ბაზრობის საშუალებით ჩვენ აღვადგინეთ ჩატეხილი ხიდი ოსებთან. მოვიდა სააკაშვილი და დაანგრია ისევ. ესე იგი, ფაქტიურად დაბრუნებული იყო სააკაშვილის მოსვლამდე. 2004 წელში ჩვენ უკვე ისევ ვკარგავთ მაგ ტერიტორიას და ეთყობა სააკაშვილს ეს ახარ ეყო და სუბოლოვდე მის ეს ყველაფერი და ახალგორიც მიაყოლა და ეხლა ეს ბაქტოს ეს ავთო ბარგიერის ეს მესიჯი რას ნიშნავს? ნუ მაგე ყოველთვის მაგა ასეთ პოზიციაზე იყო რა ეხლა ბაბაკას დიდი გახება ერეკლეს იდეოდა ავიყო ეს ბატონო ალთათი ერეკლეს მოატყოლეს რომ სემა ხო ეხლა ცნობილი არის ან ეს უბედური ლავროვი ეს შულა ვერერი ჯეელი რომ ლაპარაკობს ხოლმე აი ახლა ჯეელიც არ არის რა უნდა ისევა კაპრაზებული მაგაზე ხო რა ტრაქტატს რა გვახსენებს ტრაქტია დაგვახსენე ეს ტრაქტატი ეს ერთი პუტინის გამოსვლა იყო და სწორედ ესე იგი თქვა დახლობით ამ ნახევარი წლის წინ მახსოვს ეს უბრალოდ ანალოგიურად თქვა აი ტრაქტატი რო იყო და ჩვენ შევასრულეთო და თქვენ სიხარულის შემოხვედითო და ახლა ამ ახლა პუტინს უარცალია ჩვენ ისტორიისთვის გასაგებია მაგრამ მართლა მიმემჩეველია რომ აღავდეს გვერდით რომ აუხსნას რომ ეს როგორ იყო და რატო იყო და საერთოდ როგორ მოხდა ეს 2001 წელს ყველაფერი ამ თქვა ამ სახელმწიფოს გაუქმება და ასე შემდეგ და გასაკურველია ახლა ილია ჭავჭავაძე გზით წავიდა თუ რომ ბძანა ნუ ილია ჭავჭავაძე სწავლობდა პეტერბურგის უნივერსიტეტში და ეს გასაკურველია სპარტაშორის მეც ვიყავ ასპირანტურაში მათვე ასე რომ ეს შესანიშნავი დაწესებულება არის ძალიან მაღალი დონის და თუ ამას გულისხმობდა რომ წავიდეთ და პეტერბურგის უნივერსიტეტში ვისწავლოთ კი ბატონო ის ბელი უყოდ ისინი ვიზებს არიძლებიან და როგორც ჩავდნენ ჩვენი სტუდენტები ჩვენი ახალგაზრდები არ ვიცი და ასევე თერგდალეულებს ვეღარ უწოდებთ, იმიტომ რომ ჩაკეტილია ლარსის გადამშვები პუნქტი, ასე რომ ვერი მუშაობს ეს ილია ჭავჭავაძის ეკახსოვით და ეგ აღფიშვლება, მაგრამ აი და თქვენი პროგნოზი და თქვენის როგორც ჩანს, აი ეს ის არმადა წამოვიდა თუ რაღაცა წამოვიდა ჯანდაბას და დაუშვა კოჩამშირის შევიდნენ. რას ნიშნავს ეს გეოპოლიტიკურად? უთმობენ მე ნატოსგან უფრო მძაფ რეაქციას ველოდი. ნაშოვიდა მასშტაბში ხელთაშუაზღვის პლაგმანი გემი შემოვიდეს ეხლა. ნუ თურქეთი ხო რატარებდა? კი, მაგრამ მე ხო შემოვშ. მე კი შემოვიდა. თურქეთის ისა ცუდი არ არის ეხლა ეს. ნუ თურქეთისთვის როგორ არის? შეგულია შავი ზღვა რომ რო შავი ზღვა არის რომ ნახევარი ჩილო ნახევარი რუსეთისა სამხრეთ ნაპირზე. ორნახევარი, ორნახევარზე ძლიერი ფლოტი ყავს თურქეთს ვიდრე რუსეთს სევასტოპოლში. კი. არა ხა თურქეთი რო არ დაუპირისპირდება ხადია. ხო? არავითარ შემთხვევაში 700 რუსი. პირიქით ახლა როგორი ვარიანტია? აქ როგორც კი ეს აგვისტოს ამბების დროს ჩაერია უცებ თურქეთი და წამოაყენა ეს თავისი ცნობილი პლატფორმა, რომელშიც ესე იგი უნდა ყოფილიყო გარანტორი მშვიდობის ამ რეგიონში თურქეთი და რუსეთი ერთდროულად. ესე იგი ისევ გავლენისფეროც აი ამ მომენტში აი ესე დასახელდა რომ სადა მაგრამ მე მგონი ასთან ფრე გესტაბის დირექტორი ნიტო ჩავიდა რუსეთის ანკარაში ჩვენი ან თავიდანებით კი და თან რა ეწერ არავინ არის არც გამოგონებული უბრალოდ კი ირბინა თურქეთის პრეზიდენტმა სხვა ამ დედაქალაქებში მაგრამ აი რა იყო ეს რა არის ეს პლატფორმა ასე რომ თურქეთს ასწორებდა დაგვებართ ამ რო აგვისტოს გამოგმეთ რა საშინელება იწება ჩვენთან არის ძალიან შინება მაგრამ ეს შუაზრიდან ამერიკული ბაზის გაყვანაც რაღაცის მიმანიშნებელია. იმის მიმანიშნებელი არის, რომ რუსებმა, ესე იგი მოსკოვეს ყირგიზეთს ხო, რომ კი ბატონო უნდა გავიდეს და საერთოდ
ამერიკა